Temam. Samsakhuri romelits sakartvelos mokhalakheebis anu chvens usap toebazes gunavs da tselitsatshi 8 millionze met zars pasukhobs. 112 soplios 91 kveqanas shoris qolaze innovatsiuri aghmochta makvirashi pragashi evropis sagangebo nomris assotsiatsiis qovelzliuri dajildobebis tseremoniaze sagangebo situatsiebis samsakhuri 112 innovatsiuri servisis video zaris danergvistvis sauketesot aghiares da spetsialuri jildots gadases. Როგორ მუშაობს საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი და რა სიახლეები იგეგმება უახლოეს მომავალში და როგორ ჩაიარა დაჯილდოების ცერემონიამ პრაღაში? ნახეთ ცოდნე გეგეჩკორის ექსკლუზიური რეპორტაჟი პრაღიდან. ერთი-ერთი ორი გისმენთ. ერთი-ერთი ორი გისმენთ. ვიცი შეიძლება რომ დაგეხმაროთ. ხალხი რუსავა ქუჩაბზანად პაციენტის სახელი გვარი. გადავეცი ბატონო რომ დაჭკა რომ დაელოდეთ. ისინი არიან დედები, მამები, ძმები, დები, შვილები და მეზობლები. ადამიანები რომლებიც 24 საათის განმავლობაში თქვენს 21000-მდე ზარს პასუხობენ. ზარია ყოველ 4 წამში შემოდის. ისინი არიან პირველი მოპასუხეები საგანგებო სიტუაციების დროს და პასუხისგებელნი არიან დაიცვან თქვენი სიცოცხლე, კერძო საკუთრება და გარემო. გამარჯობა, ცოტა გამოგიხება გვინდა რა. რა ეწოხა? დაწამლულები არიან გონი გაზი, დედაშვილი გახორდეს. ხანძარია, გეხოთებით პატრული გამო. სად რომ ქალაქში ბრძანდებით? კარიდან მოვატანე, რო სართულიდან ბავშვი შიგნით არის დაკეტილი, კარი ჩაკეტილია. დროზე, რა ხდება ბატონო, მომეწოდეთ ინფორმაცია. მოიწამლე ხალხი იყოცებია. დრო? დაანაცხოთ რა. პატრული გამომიძახეთ და რა პრობლემა გაქვს ალბათო? დაკატო არ მინდა, მათ პატრული გამომიძახეთ და ანაკოთ მას. ოჯახური კონფლიქტი გაქვს მეუღლესთან ხო? კი, კი. აქ მუშაობა ემოციურად რთულია, მაგრამ როცა საქმე ადამიანის სიცოცხლესა და უსაფრთხოებას ეხება, ემოციების დრო აღარ რჩება. ყველაზე მეტად რაც ცენტრის მუშაობას აფერხებს, ეს მოქალაქეების დამოკიდებულებაა. ანა, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ადამიანები გეთანამშრომლონ და თქვა არ გეჩხუბონ საუბრის დროს? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენს მოგეხსენებათ ემოციური ზარის დროს ძალიან რთულია სწორედ გადმოცეთ აზრი, ასევე მისამართის მოწოდებაც უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ ნერვიულობენ, ამიტომ ჩხუბი უჯობესია რომ არ იყოს წამოვიდნენ თანამშრომლობაზე, ხოლო კონკრეტული რაიმე ორიენტირის თქმა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ სწორედ მივიღოთ მისამართი. მაგალითი შეგიძლიათ? მაგალითისთვის ავიღოთ თუნდაც ვაკე, როცა მოქალაქე იძახის, რომ ვაკეშია გამოძახება, ეს არ კმარა, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს მასშტაბით რამოდენიმე დასახლება, იდენტური სახელწოდებით, თუნდაც ბანიში, ოზურგეთში, კასპში და თეთრწყაროს რაიონში. მნიშვნელოვანი არის მიზეზი, რა მოხდა, რა დახმარება ჭირდება, საპატრულოა, ეს სასწრაფოა თუ სახანძრო სამუშაოა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავიჩნოთ. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოგეწოდონ მისამართი. რა მისამერცა უნდა გაუშვათ შესაბამის სამსახური, ჩვენ პარალელურ რეჟიმში გადავცემთ მომიჩნავე სამსახურს. ცენტრის სპეციალისტები ამბობენ, რომ 112-ის ფუნქციონირება უფრო ეფექტური იქნებოდა, რომ არა არამიზნობრივი ზარები. 15-ლარიან ეკონომ პაკეტის გააქტიურება თუ შემიძლია ამ ნომრის? მობილურ ოპერატორს უნდა დაუკავშირდეთ, 112-ში მოხვდით. უკავშირდეთ ინტერნეტი, როგორ უნდა შევიძინო? ისეთ რამ აინტერესებს, აი დიდი ღომში თუ არის, აი პოლიკლინიკა, აი სისხლის ანალიზი რო გავაკეთოთ საერთოა ესე. კანალიზაციის იმაზე თქვენ დაგრეკოთ, ხო? რასთან ბატონო, რასთან დაკავშირებით კანალიზაცია? კი, კი. უნდა დაუკავშირდეთ წყალკანალის ხელხას. იუსტიციის ახალ დაწესებული თემა ეხა. ბორჯომის კოდი მინდა და ხაშური. რომელი საათია? უკაცრავად, მე მაინტერესებს მატარებლის განრიგი. 55% კონკრეტულად არის არამიზნობრივი ზარი, რაც ხელს უშლის 112-ის ოპერატორს ეფექტურად მუშაობაში, ზოგადად 112-ის სამსახურს ეფექტურად მუშაობაში და იმ ადამიანს, რომელსაც ჭირდება გადაუდებელი დახმარება ნამდვილად. 112 ცენტრში შემოსული ზარების შესახებ ინფორმაცია სპეციალურ პროგრამაში მუშავდება. სწორედ ამ პროგრამის საშუალებით ხედავს დისპეჩერი ოპერატორის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას. შემდეგ კი საჭიროების მიხედვით შეტყობინებები სამ საგანგებო სამსახურს გადაეცემა: სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი, პოლიცია და სახანძრო სამაშველო სამსახური. 112 გისმენთ. საჭიროებს ტრიგერში თუ ქალაქში რა ხდება მაშინ თუ კი თქვენ სმენის არ მქონე ხართ?
ანუ არ გაქვთ საშუალება ახლა ჩემი ხმა გესმოდეთ. ერთი ორი გისმენთ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ბირთვის ის გზის 25 კილომეტრზე მანქანით გზიდან გადავარდ. სწორედ ამ ინოვაციური სერვისის დანერგვის გამო ჩვენ თბილისიდან პრაღაში ვინაცვლებთ, სადაც 81 ქვეყნიდან საგანგებო სიტუაციების სამსახურის ერთი-ერთი ორი წარმომადგენლები ყოველწლიურად იკრიბებიან. მათ შორის ვიდეოზარისა და SMS სერვისის დანერგვისთვის საქართველო ყველაზე ინოვაციური აღმოჩნდა. 112-ის დეპარტამენტს სპეციალური ჯილდო გადასცეს. Ჩვენ ამ სერვისით უნდა შეძლო ადამიანებს შეუქმნით ის გარემო, რომ მათ გამარტივებულად შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ და აი ეს ჯილდო ზუსტად არის იმის ახალისება, რომ ჩვენ მომავალში უფრო მეტი კარგი სერვისი დავნერგოთ, უფრო მეტი პროექტი განვახორციელოთ წარმატებულად, რათა უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლე ვიხსნათ. ჩვენი სლოგანი არის, როცა წამები გადამწყვეტია, ზუსტად იქ ვართ, სადაც საჭირო არის და როდესაც ადამიანს სჭირდება დახმარება. Sanam A112-ის ხელმძღვანელები სერვისის გაუმჯობესებისთვის პრაღაში საერთაშორისო გამოცდილებას იზიარებენ. მათი თანამშრომლების სიახლეების მოლოდინში ჩვეულ რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას თბილისში, საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრში, რომელიც უკვე 4 წელია ფუნქციონირებს და 2012 წლიდან აქ დღემდე 32,790,700 ზარს უპასუხეს და დახმარება 6,472,318 ადამიანს აღმოუჩინეს.